გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშიდობის მოგესალმებით რადიო იმედის ღიეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და უვიზო მიმოსვლის ერთი წლის თავთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. მოკლედ, ზუსტად ერთი წლის წინათ 2017 წლის 28 მარტიდან საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის შენგენის ზონაში უვიზოთ მიმოსვლის რეჟიმი ამოქმედდა, რომელიც გულისხმობს თავისუფალ გადაადგილებას შენგენის ზონის ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავს ევროკავშირის 22 ქვეყანას, ევროკავშირის 4 არაწევრ ქვეყანას და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანას. უვიზო მიმოსვლიდან ერთი წლის განმავლობაში ევროკავშირის შენგენის ზონაში საქართველოს 192,453 მოქალაქემ 258,663 ვიზიტი განახორციელა. შევაფასოთ ეს ერთი წელი, როგორ აფასებთ უვიზო მიმოსვლის ერთ წელს. ეს არის ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა და თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 89 და მიიღოთ გადაცემაში მონაწილეობა. ასევე გვაქვს საშუალება გადაცემის პირველ ნაწილში მოვუსმინოთ პოლიტიკის ანალიტიკოს გია აბაშიძეს ღიეთერში. საღამოშიდობის მოგესალმებით ბატონო გია. მოგესალმებით. მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საწყის ეტაპზე დავიწყოთ ინტერაქტივის შეკითხვით, როგორია ერთი წელი უვიზო მიმოსვლიდან, როგორია თქვენი შეფასება ამ თემასთან დაკავშირებით? ვიტყოდი რომ კარგია, ვისურვებდი რომ ყოფილიყო ძალიან კარგი, მაგრამ ეს მოსალოდნელიც იყო, რომ ცოტათი აიწევდა იმ მოქალაქეების, ასე ვთქვათ, გასვლა და დარღვევის რეჟიმი და თავშესაფრის მოთხოვნა, რომელიც ასეთივე ტენდენცია მოხდა, ვთქვათ, ბალკანეთის ქვეყნებთან უვიზო მიმოსვლის დაწესების დროსაც. თუმცა, ესე იგი, გაფრთხილება მივიღეთ ევროკავშირისგან, რომ რაღაცა ხარვეზები გამოვასწოროთ, არის ამისი ნება, სურვილი და ქმედებებსაც ვხედავთ ხელისუფლების მხრიდან და მე ვერანაირად ვერ ვხედავ იმის საშიშროებას, რომ უვიზო მიმოსვლა შეწყდეს უახლოეს პერიოდში. რა შეიცვალა ქვეყნისთვის ამ ერთი წლის განმავლობაში? აი თქვენ ახსენებდით რომ ესე იგი 192,000 მეტი ადამიანი იმყოფებოდა ხო? რამდენჯერმე ზოგიერთი მათ ზოგიერთმა პირველად ნახა ხო ევროპა პირველად ნახა ეზიარა თქვა საქმეზე იყო შეიძლება რაღაცა ბიზნეს გეგმები ააწყო ჩვეულებრივ ტურისტად იყო და ეს ამით კიდე საქართველოს მოქალაქეებისთვის გზავნილია მკაფიო გზავნილია ევროკავშირიდან რომ ჩვენ გვაბრუნებენ წიაღში ნაბიჯ თანდათან რომელსაც ჩვენ ვეკუთვნით ევროპულ წიაღს, ევროპულ ღირებულებებს და ეს ძალიან კარგია და შემდეგი ნაბიჯები რომელიც ინტეგრაციას ისახავს ევროკავშირთან ალბათ იქნება ნაბიჯ თავარია ჩვენც აქედან მივხედოთ ასე ვთქვათ ორგანიზებულად, კოორდინირებულად გულისხმობ ხელისუფლებას, საზოგადოებას რომ აღმოფხვრათ ის ნეგატივები რაც ამოხდა იქნება ეს გერმანიაში, შვედეთსა თუ სხვა ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებლებზე მაქვს საუბარი. თავშესაფრის მაძიების ევროპული სააგენტოს მიერ გამქვეყნებული სტატისტიკის თანახმად, რადგან ახსენეთ მსმენელსაც მივაწოდებ ამის შესახებ ინფორმაციას 2016 წელთან შედარებით 2017 წელს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რიცხვი არის 35%-ით გაზრდილი. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ეს ძირითადად ადამიანები მიდიან ეკონომიკური შეჭირვების გამო და მათ აქვთ ასე ვთქვათ იმის ვთქვათ სურვილი ოცნება და ასე ვთქვათ მოდით ნახო რა იქნებ გამიმართლოს სამსახური იშოვონ. ბუნებრივია იქ სამსახურს შოულობენ ზოგჯერ ლეგალურ უпроსორეთ მეტჯერ არალეგალურად და ასე ვთქვათ ითხოვენ ვთქვათ მიზეზები ნახემე უმეტესწილად არის ეს რომ თქვათ ოჯახის გაერთიანების მიზნით მაგალითად რომელიღაცის მეუღლე არის წლები და საბერძნეთში და ეხა მეუღლეს იქუნა და ამას ითხოვს ზოგი ითხოვს რომ ჯანმრთელობის პრობლემის გამო ვერ უზრუნველყოფ სახელმწიფო უფასო დახმარებას და იქნება აქ დამეხმაროთ. აი საფრანგეთის მაგალითი არის ესეთი რაღაცა რომ იქ თუ ტოლვილობის მომთხოვნი დაარეგისტრირდეს მას ავტომატურად აძლევენ უფასო ჯანდაცვას, უფასო ფრანგულ ჯანდაცვას და ამით ბევრი სარგებლობს. ხო და ასევე ვუჩევდით
ევროკავშირმა ისედაც იცისეს და ამას გააკეთებს, რომ თავად წერმა ქვეყნებმა შეამცირონ ის ვადები, რასაც უკავშირდება ეს ტოლვილის სტატუსის განხილვა. ეს ზოგჯერ თვეები გრძელდება და ამ თვეების განმავლობაში ეს ადამიანები, რომლებიც ალბათ ითხოვენ, ალბათ ვიმეორებ, ბევრ შემთხვევაში 99%-ში თავშესაფარს მათი რაოდენობა განხილვის პროცესი შემცირდეს მინიმუმამდე. და აქედან ბუნებრივია ხელისუფლებამაც უნდა გააკეთოს გარკვეული ფინანსური ბერკეტებით, ასე ვთქვათ, ამის დაჭერა, ვთქვათ, რომ რეადმისიაზე თავად რეადმისიებულმა პირმა გადაიხადოს თანხა. შესაძლოა ეს იყოს, რომ ფრონტექსიდან, ევროკავშირის სასაზღვრო უწყებიდან ჩამოვიდნენ აქ და პარალელურ რეჟიმში აქ, ვთქვათ, გაესაუბრონ აქედან გამსვლელებს აეროპორტებში. 1000 ღონისძიებები არსებობს ამისთვის, პრევენციისთვის და ამაზე, როგორც ხედავთ, მუშაობენ სამინისტროები და პარლამენტი. აქვე მინდა კითხოთ აუცილებლად გამოწვევებზე, რომელიც დგას ამ მიმართულებით დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე. თქვენი საუბრეთ ბუნებრივია მიგრანტებთან დაკავშირებით, ასევე საინტერესოა, რომ დაახლოებით 1100-ზე მეტ პირს უთხრეს უარი ქვეყანაში შესვლაზე და ასევე საინტერესოა, რას ნიშნავს თქვათ საერთაშორისო მასშტაბით ქვეყნისთვის, როცა გასული მოქალაქეების დაახლოებით 35% არის გაზრდილი თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი. ეს ქვეყნის რეპუტაციას ლახავს. ეს არის თქვათ რამე მინიშნებები თუნდაც ამასთან დაკავშირებით ის რომ ქვეყნიდან ამდენი ადამიანი ითხოვს გასვლას და სხვა ქვეყნის თავშესაფრის. ეს ბუნებრივია კი არის, მაგრამ იმ მასშტაბის არ არის, რასაც სხვა ქვეყნების იმიგრანტები აკეთებენ ხსენებულ თუნდაც გერმანიაში თუ შვედეთში. ხომ ხედავთ ჩვენ საერთაშორისო ამბებში რა ხდება იქ მასობრივი არეულობები, გაუპატიურებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, ჩხუბები და ყაჩაღობა. ქართველთა ასე ვთქვათ დანაშაულებები 1%-საც არ ცილდება, ასე თუ ვიტყვით, გერმანიის მიხედვით და სხვა ქვეყნების მიხედვით. ანუ ხანდახან ის უფრო გაბუქებულია მეუქ დანაშაობაზე მაქვს აქცენტი. რაც შეეხება თავშესაფრის მაძიებელი ავტომატურად შემცირდება, როგორც კი იქნება მიღებული პრევენციული ზომები. მაგალითად ის, რომ რომელიღაცა კონკრეტული ქვეყანა აღიარებს საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად. ასეთი ქვეყნები ევროკავშირში რომელიც იღებენ ამ სტატუსს არიან 12-ნი, აქედან 8 უკვე აღიარა საქართველოს როგორც უსაფრთხო ქვეყანა და ესე ვთქვათ, ტოლვილის სტატუსის დროს ავტომატურ ვარს ნიშნავს და ამ სტატუსით, აი მე ვნახე სტატისტიკა 2017 წელს აგვისტოში, სანამ მიიღებდა ისლანდიამ გადაწყვეტილებას საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა იყო 90 განაცხადი ტოლველად ჩაბარებაზე. თუმცა როგორც კი მიიღეს უკვე დეკემბრის ბოლოს 2017-ის 5 იყო ასეთი განაცხადი, იმიტომ რომ უკვე აზრი ეკარგება ავტომატურ ვარს ამბობ. სხვა საკითხია ეს ეკომიგრანტები და იმიჯი. ბუნებრივია ევროპასთან მეტი ინტეგრაცია, მეტი თქვა ბიზნეს კავშირები იმას საშუალებას გრძელვადიან და არა თქვა უსაფრთხოში გრძელვადიან პერიოდში გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბიზნეს განვითარდეს აქ ინვესტიციები ჩაიდოს, მეტი ევროპელი ჩაივიდეს. ჩვენ როგორც ელჩებმა თითოეულმა მოქალაქემ 200,000 იქნება თუ 300,000 წელს გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა და ნუ ეს უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში გამოსწორდება, მაგრამ როგორც ვთქვი, ბალკანეთის ქვეყნების მაგალითი გვაძლევს იქ იყო დაახლოებით 300%-ით იყო ხოლმე აი ესეთ პირველ წლებში გარღვევები და ასე ვთქვათ, მათ მაინც შეინარჩუნეს ეს უვიზო სტატუსი. ვითარება რაც გვაქვს ერთი წლის თავზე იყო თუ არა, როგორ ფიქრობთ წინასწარ ვარაუდებში გათვლილი და არის თუ არა ვთქვათ გადავაჭარბეთ თუ არა ვარაუდებს ამ შემთხვევაში, ანუ ის რაც ხდება არის თუ არა ნორმალური პროცესი. ოპტიმიზმით ვარ, მე პირადად და როგორც ვაკვირდები ვთქვათ ხელისუფლებას და სამოქალაქო სექტორით, კი უახლოეს პერიოდში მოხდება ვთქვათ კონკრეტული ზომების გადაწყვეტილებების საკანონმდებლო დონეზე და აღსრულების დონეზე შესრულება და ეს ციფრი დაეცემა და კარგი იქნება რომ ასე ვთქვათ თუნდაც უკან გამობრუნებული რიცხვით დაეცეს და ასევე ტოლვილის სურვილიც არ გაუჩნდეს არავის თუ მივიღებთ სწორ დროულ პრევენციულ ზომებს. მე მგონი მომდევნო წელს ამაზე უკვე უნდა გქონდეს საუბარი და განხილვა. რატომ არ იყო ძალიან კარგი და რა საჭიროებს გამოსწორებას? თქვენ აღნიშნეთ რომ იყო კარგი, მაგრამ არ იყო ძალიან კარგი საუბრის დასაწყისში რეზიუმეს სახით რომ შევაფასოთ კიდევ ერთხელ რატომ არ იყო და რა უნდა გამოსწორდეს?
მეტი საინფორმაციო კამპანია, აი ეს უნდა გამოსწორდეს, რომ უშუალოდ ნებისმიერ მოქალაქესთან მივიტანოთ ეს ბროშურა იქნება თუ ინფორმაცია ვიდეოს სახით, მეტი ინფორმაცია, მეტი ინფორმირებულობა, რომ არა აქვს იქ სწორულად ჩაბარების აზრს მოკლებულია, ასე ვთქვათ, ის რომ თუ დაარღვევს სანქციები დაგეწესება ფინანსური და შენი ხარჯით უნდა დაბრუნდე და 5 წელი ვეღარ გახვალ, აი ეს გადაწყვეტილებებიც როგორც უნდა მივიღო საკანონმდებლო და აღსრულებითი დონეზე და ამის მეტი ინფორმირებულობა ყველგან, სოფელი იქნება, აეროპორტი იქნება, სადგური თუ ასე ვთქვათ, პორტი, ყველგან უნდა მივაწოდოთ მოსახლეობას მეტი ინფორმაცია. უღრმესი მადლობა, აბაშიძე საუბრობდა პოლიტიკის ანალიტიკოსი. საინტერესო საუბრისთვის მადლობას გიხდით ასევე გადაცემაში მონაწილეობისთვის. ერთი წელი უვიზო მიმოსვლიდან, როგორ აფასებთ უვიზო მიმოსვლის სწორედ ამ პერიოდს. თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომრებზე 292 1188 292 1199 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. როგორც აბაშიძემ აღნიშნა, იყო კარგი ეს ერთი წელი, მაგრამ არ იყო ძალიან კარგი და მის მიზეზებზე მაინც საუბრა კიდეც. მე აქ შეგახსენებთ, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ევროკავშირში თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რიცხვი არის 35%-ით გაზრდილი, ხოლო შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოსთან ევროკავშირში გამგზავრებულ მოქალაქეების დაახლოებით 0.6%, რომელიც რიცხობრივად გამოიყურება როგორც 1100, არ მისცეს ქვეყანაში შესulis უფლება. ზუსტად ერთი წლის წინა 2017 წლის 28 მარტიდან საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის შენგენის ზონაში უვიზოდ მიმოსვლის რეჟიმი ამოქმედდა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ერთი წლის განმავლობაში საქართველოს 192,000-ზე მეტმა მოქალაქემ განახორციელა 258,000-ზე მეტი ვიზიტი შენგენის ზონაში, ხოლო 1,000 ერთ ადამიანს უარი ეთქვა საზღვრის გადაკვეთაზე. და ასევე საინტერესოა ისიც, რომ ზუსტად ერთი წელი გავიდა იმ დღიდან, როდესაც საქართველოსთან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ევროზონაში ბუდაპეშტში საქართველოს მოქალაქეები უვიზოდ პირველად ჩავიდნენ. რეისით სულ 176 მგზავრმა იფრინა, ამ დღეს ფრენა შესრულდა სალონიკისა და ვარშავას მიმართულებითაც. ასევე შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო თავშესაფრის მაძიებელთა შესამცირებლად მიგრაციის ხელშეწყობის კრიმინალიზებას გეგმავს. ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რაზეც დღეს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინი საუბრა ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე. მოდით მოვისმინოთ მსმენელის პოზიცია და შემდგომ განვაგრძელოთ საუბარი. საღამოშიდობის მოგესალმებით. საღამოშიდობის თავდაცემის რაც შეეხება არსებულ საკითხს შეიძლება ვთქვათ დადებითია იმ ხრივ რომ იმ საქართველოს მოსახლეობის ნაწილი, რომელიც დაიბადა საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ და საერთოდ თითქმის უმთავრესად არანაირ კავშირი არ აქვს ყოფილი კავშირის მენტალიტეტთან, ღირებულებებთან, ხელისუფლების უნიათო ეკონომიკის გამო ნახეს თავშესაფარი. რომ აქედან დასულიყო და დააღწიეს თავი იმ როგორც ევრაზიული კლასობრივი ჩაგვრის როგორც თქვენ ეკონომიკურ სიტუაციას, რომელიც ახალგაზრდობა ვერ იტანს, იმიტომ რომ ჩვენი თასები სოციალურები, ინტერნეტი, დღევანდელ ხელისუფლებაც ქვის ხანაშია და ვერ ხდება რატო გარბის ახალგაზრდობის ინფორმაციის გაცვლა, თუ აქედან წასულები როგორც ცხოვრობდნენ ევროპაში, რამდენად კარგია, რამდენად მისაღებია, რამდენად ადამიანური და ჰუმანურია და პრაქტიკულად მე მგონი ევროპა ამას გაითვალისწინებს, რომ თუ ის ვინცობა კრიმინალების გარდა გამოყრის მოსახლეობის იმ რაოდენობას, რომელმაც თავი დააღწიეს, რომ აქ ან სუიციდით არ დაემთავრებინა სიცოცხლე, ან ნარკომანი არ გამხდარიყო, ან რაღაცა კატასტროფულ მოვლენაში არ მიიღო მონაწილეობა, ის რუსეთის სიცხეზე დაასხავს ხალხს და ითქვის, რომ ათქმენის რუსეთს, აი თქვენი ევროპა, აი თქვენი ნატო, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი გაფრთხილებს საქართველოში მოახდინოს და მოაწყოს ანტი-ნატოს გამოსვლები, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად ამცირებს საქართველოს მოსახლეობას და ცulis დემოგრაფიული სურათს რუსული ბიზნეს, ოლიგარქიული ბიზნესთან გამომდინარე ჩინელების, არაბების, ირანელების და თურქების სასარგებლოს, რომლებიც ანტი-ნატოს ღირებულების მომხრეები არიან, იმიტომ რომ ისინი არ არიან შემდგარ დემოკრატიული და ვერ შემდგარ დემოკრატიულები არიან და თავისთავად ხადია. ხო, ხედავთ ამის საფრთხეს და კი, თავისთავად ხედავ, იმიტომ რომ იგივე ხდებოდა ჩერნოგორიისთვის ნატოს რო არ ეშველა, რუსული ოლიგარქიული ბიზნესის 40%-ზე მეტი იყო იქ, მაგრამ ნატო მოუშველა. და მე მგონი ჩვენც ახლა ატომური სიტუაციაში რომ ნატომ უნდა გვიშველოს და მივიღოს ლუკოფის გეგმით. შემთხვევაში რუსეთი
ესეთი მოსულია კარზე გამიგეთ? ამას ახალგაზრდებამ უნდა მიხედოს. სულ კი უნდა გაიცით აქედან, იმიტომ რომ თქვენს ადგილს ხვები დაიკავებინ და როცა მოყავთ მერე იქნების სტუმრად. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. გადაცემის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. სულ რამდენიმე წუთში მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ გიორგი რუხაძესთან ექსპერტთან საერთაშორისო საკითხებში დავუბრუნდებით ეთერში და შევაფასებთ ერთ წელს უვიზო მიმოსვლიდან. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99 ვუსმენთ ერთმანეთს. საკითხების მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით ერთი წელი უვიზო მიმოსვლიდან და გადაცემის ამ ნაწილში ექსპერტი საერთაშორისო საკითხებში გიორგი რუხაძე გვერდდება. საკითხებისა მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო გიორგი, ერთი წელი გავიდა. ერთი წელი უვიზო მიმოსვლიდან. რა პოზიტიური და ნეგატიური გნებავთ ნაკლებად კარგი მძვრები შეიძლება დავუკავშირდოთ ამ პერიოდს? შევაფასოთ ერთი წელი. დავიწყოთ როდია ხო დაახლოებით 4 მილიონი ადამიანი საქართველოს მოქალაქე უვიზოთ წავიდა ევროკავშირში, რაც თავისთავად დადებითი მოვლენაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიზიტებს ზოგისთვის ასე ვთქვათ ტურისტული, ზოგისთვის საგანმანათლებლო, ზოგისთვის ბიზნესი თუ სხვა დანიშნულება ჰქონდა. შესაბამისად, კარგია, რომ ამდენმა რაოდენობა ადამიანებისა მისარგებლა აი ამ სიკეთით, რომელიც მოიპოვა საქართველოს ევროკავშირთან მიმართებაში. ნეგატიურად შეიძლება შევაფასოთ, რომ ამ პროცესთან მოყვა საქართველოს მოქალაქეების მხრიდან თავშესაფრის უფრო ინტენსიურად მოთხოვნა ევროკავშირის ქვეყნებში და ამაზე განსაკუთრებით ბოლო დღეებშია ლაპარაკი. ის რომ საქართველოსდან უფრო მეტი ადამიანი ჩავიდა, რომელიც ჩაერთო მცირე თუ მსხვილ ორგანიზებულ დანაშაულში, ესეც პრობლემას უქმნის საქართველოს და მის იმიჯს. ჯამში, დაახლოებით ეს არის, მე მგონია, რომ ეს ძალიან დადებითი მოვლენა იყო. იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო პირველი თავისუფალი ვაჭრობის შემდეგ რეალურად ხელშესახები სიკეთე, რომელიც მიიღო არა საქართველოს ქაღალდზე, არა საქართველოს მთავრობამ, არამედ საზოგადოებამ, ხალხმა, საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ და რაც მეტად ასე ვთქვათ გახშირდება კომუნიკაცია, მოძრაობა გადადგილდება ევროკავშირის ქვეყნებსა და საქართველოს შორის, მით უკეთესი იქნება მსოფლმხედველობრივად საქართველოსთვის დაახლოებისთვის და ინტეგრაციისთვის ევროკავშირში. ბატონ გიორგი, თავშესაფრის მაძიებელთა სიმრავლე შეიძლება ითქვას, რომ საწყის ეტაპზევე თითქოს რაღაცნაირად იყო გათვლილი, რომ ეს ასე იქნებოდა. თუმცა რაოდენობა ვთქვათ 35%-ით გაზრდა წინა წელთან შედარებით თავშესაფრის მაძიებელთა ნიშნავს ქვეყნისთვის ვთქვათ იმიჯზე უარყოფითად მოქმედებას, თუ ეს არის ნორმალურად შეიძლება ითქვას აღქმული, ვთქვათ ვიზა ლიბერალიზაციის შემდგომ, ანუ ეს იყო ნორმალური პროცესი, თუ ეს არის საგანგაშო და შესაბამისად აისახა კიდეც ქვეყნის რეიტინგზე. თქვენ როგორ ფიქრობთ? იცით რა თქმა უნდა, იმეჯისთვის დამაზარალებელია ნაწილობრივ, თუმცა რეალურად იქით ამ ხარეთ ელოდა, რომ როგორც თავშესაფრის მომთხოვნთა რაოდენობა, ასევე არ შეშვებულთა რაოდენობა ევროკავშირში და ასევე წესების დამღვრელთა რაოდენობა გაიზრდებოდა. ანუ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ნეგატიური კომპონენტია, მაგრამ ეს არ არის სიურპრიზი. არც საქართველოსთვის არ უნდა ყოფილიყო სიურპრიზი. ანუ თითქოს იყო გათვლილი ეს შედეგები. ევროკავშირისთვის არ უნდა ყოფილიყო სიურპრიზი. თუ ვინმესთვის ეს სიურპრიზი იყო, ეს მათი პრობლემა ამ შემთხვევაში გაუთვლელობის. ევროკავშირისთვის ეს სიურპრიზი არ ყოფილა, დარწმუნებული ვარ, რომ მათ, როდესაც საქართველოს მისცეს უვიზო მიმოსვლის საშუალება, მათ ეს გათვლილი ჰქონდათ. შესაბამისად ძალიან ბევრი რამე იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად ქმედითად უპასუხებს ამას საქართველოს ხელისუფლება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რამდენად გააგრძელებს საქართველოს წინსვლას. იმიტომ რომ ჩვენ თუ თავდაცვის მდგომარეობაში ჩავდექით და დავიწყეთ იმაზე ფიქრი, რომ როგორმე რაიმე არ დავკარგოთ ამ შემთხვევაში უვიზო მიმოსვლა,
ჩვენ წინ ვერ წავალთ. ანუ აქამდე საქართველოს საგარეო პოლიტიკა ყოველთვის იყო თავდასხმის რეჟიმში. ეს არის პირველი შემთხვევა გასული ალბათ 10-15 წლის განმავლობაში, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა გადავიდა თავდასხმის რეჟიმში. ეს უნდა შევცვალოთ. და უნდა დაიწყოს ლაპარაკი შემდეგ ეტაპებზე და არ უნდა ვიტრიალოთ წრეზე. ეს არის ძირითადი გამოწვევები, თუ არის კიდევ რაიმე რაზეც თქვათ გაამახვილებთ ყურადღებას ამ კონტექსტში. როგორი უნდა იყოს თქვათ საპასუხო ნაბიჯები, უკვე თქვათ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაწილობრივ შეიძლება ითქვას რომ დაადო თქვათ ორი ნაწილად შეიძლება ეს ამბავი გავყოთ აქ. პირველი თუ როგორ რეაგირებს საქართველოს ხელისუფლება, შესაბამისი სტრუქტურები, შესაბამისი ორგანოები და მეორე როგორ იქცევა საქართველოს მოქალაქე, ანუ მოსახლეობა. ანუ მოსახლეობას თუ საქართველოში პერსპექტივა არ გაუჩნდა უკეთესად ცხოვრების. ვერანაირი მექანიზმი ვერ გააჩერებს ამ პროცესს. მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, ის ნაბიჯები, რომელიც გადადგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთის მხრივ და კანონების გამკაცება და ამ შემდეგ, ეს სწორია, კარგია, მაგრამ არასაკმარისია. ერთობლიობაში თუ არ მოხდა აი ამ საკითხებზე რეაგირება და რეაგირება თუ არ მოხდა ქვეყნის გარეთ კი არა, ქვეყნის შიგნით უნდა მოხდეს, ქვეყნის შიგნით უნდა შეიცვალოს ვითარება იმისათვის, რომ შემდეგ საქართველოს მოქალაქემ დაფიქრდეს მანამ სანამ ის მოითხოვს თავშესაფარს რომელიღაც ევროკავშირის ქვეყანაში. უღრმესი მადლობა. გიორგი რუხაძე, ექსპერტი საერთაშორისო საკითხებში საუბრობდა ღიეთერში და სწორედ მან შეაფასა ერთი წელი უვიზო მიმოსვლიდან. გადაცემის დასრულებამდე არის ძალიან მცირე დრო დარჩენილი, სულ რამდენიმე წუთი. თქვენ თუ გწურველი გაქვთ საშუალება ბუნებრივია დარეკოთ ნომრებზე 292 1188 292 1189 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა, როგორ აფასებთ უვიზო მიმოსვლის ერთ წელს. შეკითხვა სწორად ასეთია და შეგიძლიათ დღეს ისაუბროთ ბუნებრივია სექტორი მოსაზრებების შესახებ. ჩვენ გვაქვს შეიძლება ითქვას სტატისტიკა სახეზე, რომ ერთ წელიწადში დაახლოებით 192,000-ზე მეტმა მოქალაქემ გადაკვეთა საზღვარი ევროკავშირის ზონაში და საერთო ჯამში განხორციელდა 258,663 ვიზიტი. აქედან შეიძლება ითქვას, რომ 0.6%-ია იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომელიც ამ თუ იმ ქვეყანაში ევროკავშირის ზონაში ბუნებრივია არ შეუშვეს და ასევე შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ დღეს საქართველოში კრიმინალიზებული ადამიანის შემოყვანა უკანონო გზით, ეს არის ციტატა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინი ჯავახაძის განცხადებიდან. ამავე დროს რაღაც დანაშაულებრივი ჯგუფები ცდილობენ ადამიანების ევროკავშირში გაყვანას მოტყუებით, იქ პირდებიან დასაქმებას და ასე შემდეგ. თუ კი ეს ნორმა უფრო ნათელს გახდეს ამ დანაშაულის სახეს, მზად ვართ ინიცირებისთვის. მისივე თქმით შესაძლოა ფრონტექსის, ანუ საზღვრებზე თანამშრომლობის მართვის ევროპული სააგენტოს წარმომადგენლები სასაზღვრო გამშვებ პუნქტებთან დასაქმდნენ. მათი მანდატი აპრილში ფრონტექსის დელეგაციის საქართველოში ვიზიტისას განისაზღვრება. მე შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო თავშესაფრის მაძიებელთა შესამცირებლად მიგრაციის ხელშეწყობის კრიმინალიზებას გეგმავს და სწორედ ეს ციტატაც ამასთან დაკავშირებით გახლავთ მოხმობილი. მოდით მსმენელის მოსაზრება მოვისმინოთ და ამით პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დავასრულებთ კიდევ ჩვენს გადაცემას. ვიჰელფამდე საღამოშიტობისა. გამარჯობათ. მოგესალმებით. ეს პრობლემა არის ძალიან დიდი. თუ შეიძლება რადიო მიმღებს ოდნავ. არისო ჯერ საქართველოს იმისათვის რომ თავისუფალი მისვლა გქონოდათ და ამან გამოიწვია ეს ყველაფერი და ესეთ პირობებში როცა მიდიან თავშესაფარს ითხოვენ, აძლევდნენ უფასო ბინას, უფასო განათლება, უფასო სამედიცინო, უფასო ტრანსპორტი და პლუს თითოეულ ესე იგი ოჯახის წევრზე 200 ევროს აძლევდნენ. მთელი ოჯახები მიდიოდნენ და მიდიან კიდევაც. ასეთ დროს პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მეოთხე შვილზე დამატებით 10 ლარი მიეცეს
ესე იგი დახმარება ოჯახს. ეს არ არის სამარცხვინო, ეს არ არის ქვეყნის პოლიტიკა არ არის ისეთი რომ მოქალაქეს ქვეყანაში დაბრუნების სურვილი კონდეს, ეს არის თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემი მოსაზრება ის არის რომ თავრობა მიიღოს გადაწყვეტილება რომ დაეხმაროს ამ ხალხს ან დასაქმებაში, ან მატერიალურად, რომ არ გავიდეს ეს ხალხი იქიდან. ეგ არის პრობლემა. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედებიდან ერთი წლის თავზე პარლამენტში კომიტეტის ხდომაზე არსებულ გამოწვევებზეც ისაუბრეს. ბოლო რამდენიმე თვე ევროკავშირის ზოგიერთი ქვეყნის მხრიდან გამოითქვა წუხილი საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებით, რომლებიც მათ საზღვრებში თავშესაფარს ითხოვდნენ. ყვავს მსმენელი, შეგვიძლია მოусმინოთ მას. კი ბატონო, ბოლო პერიოდში ევროკავშირის ზოგიერთი ქვეყნის მთავარი წუხილია თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რაოდენობის ზრდა, განაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინი ჯავახაძემ და მან მაგალითად ავსტრია მოიყვანა, სადაც 2018 წლის იანვარ-თებერვალში თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა 100%-ით გაიზარდა. კრიტიკის წყარო იყო გერმანია და შვედეთი. გერმანელების მთავარი წუხილია თავშესაფრის მაძიებლების ზრდა, მოგვიწოდებენ რომ ქმედითი ნაბიჯები გადავთქვათ, განაცხადა ჯავახაძემ. ამავე ხდომაზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ვახტანგ მახარობლიშვილმა განმარტა, რომ შესაძლოა რიგმა სახელმწიფოებმა საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარება ვერ გააფორმეს იურიდიულად, მაგრამ შეამცირეს აპლიკაციის პროცედურების განხილვა. მისი თქმით ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმალური შანსი აქვს მოქალაქეს დაკმაყოფილდეს. მისი მოთხოვნა დღეისათვის საქართველოს ევროკავშირის 8 სახელმწიფოს ყავს უსაფრთხო ქვეყნად აღიარებული. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ვახტანგ მახარობლიშვილმა გვარშეცვლის შესახებ ინიცირებული კანონპროექტის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. მან თქვა, რომ პირველი მოსმენით ეს დამტკიცდა, მთელი რიგი მოქალაქეები იცვლიდნენ გვარს მას შემდეგ, რაც მათ უარი ჰქონდათ ნათქვამი თავშესაფარზე და ხელახლა მიმართავდნენ თავშესაფარს. მისივე განმარტებით უვიზო რეჟიმის შესახებ საინფორმაციო კამპანია მიმდინარეობს დღემდე და მიმართულია იმ კონკრეტულ გამოწვევებზე, რომლებმაც თავი იჩინა ბოლო პერიოდში. ამ ეტაპზე ტელევიზიის საშუალებით გადის კლიპები რეგიონებსა და დედაქალაქში შეხვედრები იმართება. ეს განცხადება გააკეთა მახარობლიშვილმა, თუმცა ჩვენმა სტუმარმა გადაცემის პირველ ნაწილში აბაშიძემ აღნიშნა, რომ კომუნიკაცია არ არის იმ სახის, რომელიც იქნება ყველაფრის მომცველი და შედეგზე ორიენტირებული. ვინ არის ამ კვირის ბენეფიციარი? მე გულისხმობ ბოლო ბლოგს გადაცემისა ტრადიციულს, რომელსაც რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიჰელპში ვახორციელებთ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიის სახით და ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. სულ რამდენიმე წამში გავიგებთ, მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრეთ ერთი წლის შესახებ უვიზო მიმოსვლიდან და შევაფასეთ ის ექსპერტებთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. მაშასები ერთმანეთს დავამშვიდობებით. ტრადიციულად ვიჰელპჩისა და რადიო იმედის ერთობლივი საქველმოქმედო კამპანია, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 14 წლის ნიკოლოზ ლოლომაძეს. მას აქვს ინსულტი და პოსტოპერაციული რეაბილიტაცია სჭირდება, რომელიც 6000 ლარი ღირს. მეგობრებო, საუბარია ძალიან პატარა 14 წლის ბიჭზე, ნიკოლოზ ლოლომაძეს, რომელსაც გადაუდებლად აუცილებლად სჭირდება ჩვენი დახმარება. საერთო ჯამში 6000 ლარი თანხა, რომელიც ფიქრობ ერთობლივი ძალისხმევით ნამდვილად შეიძლება რომ შეგროვდეს და პოსტოპერაციული რეაბილიტაციისთვის დავეხმაროთ ნიკოლოს გამოჯანმრთელებისთვის. ჩვენ გვაქვს საშუალება დავრეკოთ ნომერზე 0997108082. ზარის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარიდან შესაბამისი თანხა სწორედ ნიკოლოსის ანგარიშზე გადაირიცხება. ასევე გაქვთ მეორე გზა ალტერნატივის სახით ვიჰელპ.g ვებგვერდი, სადაც შეგიძლიათ მოიძიოთ 14 წლის ნიკოლოს ლოლომაძის ისტორია და აქ უკვე ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება. ბუნებრივია გამოჯანმრთელებისთვის და მას აუცილებლად სჭირდება ჩვენი დახმარება. მე კლავდებურად ვიტოვებ თქვენი თანადგომის იმედს. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთერში სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.